Როგორ აფასებს NDI-ის კვლევას კახეთის გუბერნატორის მოადგილე, ამ თემაზე გუბერნიდან ზურაბ არსენიშვილი ჩაგვერთვება. Მადლობა ბატონო ზურაბ, რომ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. პირველ რიგში საინტერესოა ენდობით თუ არა NDI-ის კვლევის შედეგებს. საერთოდ უნდა ითქვას, რომ ნებისმიერ წინასწარი კვლევა სანდოობის რაღაც გარკვეული დაბალი ხარისხით სარგებლობს, იმიტომ რომ შეუძლებელია წინასწარ განსაზღვროთ მაქსიმალურად ზუსტად შედეგები, ასე რომ ნდობის რაღაც ხარისხი რა თქმა უნდა არსებობს, თუმცა ის საკმაოდ დაბალია, იმიტომ რომ პრაქტიკა გვაჩვენებს NDI-ც და მათ შორის სხვა ორგანიზაციების კვლევებიც ხშირად არ ემთხვევა საბოლოო შედეგებს, რაც იმას ნიშნავს, რომ აქ რაიმე დიდი ხარისხის ნდობაზე საუბარი ვფიქრობ ზედმეტია. ბატონო ზურაბ, კვლევაში აღწერილია, რომ ცდომილება დაახლოებით 3%-ია, ამას მაინც არ აქვს მნიშვნელობა. მე ახლა უბრალოდ არ ვიცი თქვენ რომელ ცდარობაზე საუბრობთ, აქამდე კონკრეტიკაა საჭირო, მაგრამ ზოგადად ცდარობა საკმაოდ დიდი არის ხოლმე, ამიტომ როდესაც არსებობს ცდარობა, შესაბამისად ნაკლები არის სანდოობის ხარისხი. ხვალ რომ ტარდებოდეს არჩევნები, თქვენი ვარაუდით კახეთში როგორ გადანაწილდებოდა ხმები? კოალიცია ქართულ ოცნებას უფრო მეტი მხარდამჭერი ეყოლებოდა თუ ნაციონალურ მოძრაობას? გეტყვით ახლა ჩემს შეფასებას, არა მარტო კახეთში, ზოგადად საქართველოში რომ ტარდებოდეს ხვალე არჩევნები. ჩემი აზრით, ხმათა აბსოლუტური უმრავლესობა მაინც ექნება კოალიცია ქართულ ოცნებას და მე ამის თქმის საფუძველს მაძლევს ის, რომ ყოველკვირეულად 300-400 ადამიანს ხვდები და მე ძალიან კარგად ვიცი მათი განწყობა და ასე ვთქვათ, კონტაქტი მოსახლეობასთან ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო. შესაბამისად, მე ვიტყოდი, რომ შედეგი იქნება ძალიან კარგი კოალიცია ქართული ოცნებისათვის. დღეს ჩვენმა ჟურნალისტმა გურჯაანის რაიონის სოფლებში გამოკითხვა ჩაატარა, ხვალ რომ იმართებოდეს არჩევნები, მიიღებდნენ თუ არა მონაწილეობას და ვის მისცემდნენ ხმას. გამოიკვეთა, რომ ბევრს არ გადაუწყვეტია, რესპონდენტების გარკვეული ნაწილი ხელისუფლებაზეა განაწყენებული. თქვენი ვარაუდით, რა იწვევს მათ უკმაყოფილებას? ვერ გიტყვით, ყველა ინდივიდუალურ ადამიანს თავისი უკმაყოფილების ინდივიდუალური მიზეზი აქვს ალბათ, იმიტომ რომ ყველა თავისებურად უყურებს მოვლენებს. ამიტომ უკეთესი იქნებოდა თუ ამ ადამიანებთან გასაუბრების საშუალება მეც ვექნებოდა. მაშინ უფრო გასაგები იქნებოდა ჩემთვის ამ ადამიანების, ანუ ინდივიდების უკმაყოფილების მიზეზი, თორემ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არსებობს ქვეყანა და არ არსებობს ხელისუფლება, სადაც არ არსებობს გარკვეული უკმაყოფილო ნაწილი მოსახლეობისა. მათი პრობლემები არის აბსოლუტურად გასაგები, უმეტეს მათგანს მეც ვიცნობ, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ არის შედარების თემა, ანუ პრობლემა მეტია თუ სიკეთე მეტია, არსებობს ამ პრობლემის გადაჭრის გზა თუ არ არსებობს. მე ასე ვუყურებ ამ საკითხს და შესაბამისად, რამ გამოიწვია იმ ინდივიდების უკმაყოფილება, ვიზეც თქვენ მესაუბრებით, რადგან მე მათ არ ვიცნობ, ვერ გეტყვით. მაგრამ მე ვიცი, რომ არსებობს ამ უკმაყოფილების გადაჭრის გზები, ეფექტური გზები არსებობს და ჩვენ მზად ვართ, თუ ეს პრობლემები გადავჭრათ. ბატონო ზურაბ, გამოკითხვებს რომ ვატარებთ ხოლმე, რესპონდენტები ძირითადად უკმაყოფილების მიზეზად სოციალური დახმარების მოხსნას, ყურძენზე დაბალ ფასს, ლარის გაუფასურებას და ბანკებში გაზრდილ პროცენტს ასახელებენ. საყოველთაოდ ცნობილი ფაქტები არის, რომ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს სოციალური დახმარება მოეხსნა იმის გამო, რომ ისა ვერ აკმაყოფილებს კრიტერიუმს, რომელსაც სოციალური დახმარების მისაღებად უნდა აკმაყოფილებდეს ადამიანი, ასე რომ ეს არის ჩვეულებრივი მიმდინარე პროცესი და თუ ვინმე თვლის, რომ უსამართლოა ეს გადაწყვეტილება, არსებობს გასაჩივრების გზა, არსებობს დეკლარაციის ხელახლა შევსების შესაძლებლობა. ამიტომ თუ ასეთი შემთხვევები რომ ხდება და ის რომ ბანკში ზოგიერთ კრედიტორს ეზრდება საპროცენტო განაკვეთი დაუშვათ, ეს ცნობილი ფაქტებია, ეს ხომ ყველამ ვიცით. და რა თქმა უნდა ეს არის არასასიამოვნო ფაქტი. მაგრამ ჩვენ ხომ ამაზე არ ვსაუბრობთ ახლა. ჩვენ იმაზე ვსაუბრობთ, ამ პრობლემის გადაჭრის გზა არსებობს თუ არა, ხელოვნური ხომ არ არის ეს პრობლემა და შეიძლება თუ არა ამ ქვეყანაში ადამიანმა იცხოვროს ისე, რომ თავი იქნოს ღირსეულად. ნამდვილად შეიძლება ამ ქვეყანაში ადამიანები ღირსეულად ცხოვრობენ, იმიტომ რომ თუ არსებობს პრობლემა, არსებობს მისი ღირსეულად გადაჭრის შესაძლებლობა. ამიტომ მე არ ვამბობ, რომ ქვეყანაში არ არსებობს პრობლემა. მე ყოველთვის იმას ვამბობ, რომ პრობლემის გადაჭრის გზები არსებობს და ეს არის მთავარი. გინდა თქვათ, რომ ეს პრობლემები ადვილად მოგვარებადია? ეს პრობლემები არის მოგვარებადი ცივილურად, ამ პრობლემების მოგვარების გზები არსებობს და ეს პრობლემები გვარდება. სიტყვა ადვილად მე ვფიქრობ აქ ზედმეტია, იმიტომ რომ ადვილი და არაადვილი არ არსებობს. არსებობს საქმე და არსებობს მისი გამგეწებელი ადამიანი. და ბოლოს, ესე იგი, ხვალ რომ ტარდებოდეს არჩევნები, თქვენი აზრით კახეთის მოსახლეობის უმეტესობა ხმას ისევ ქართულ ოცნებას მისცემდა?
ჩემი აზრი ნამდვილად ასეთია და ამის საფუძველს მე მაძლევს იმ ხალხის განწყობა, რომელსაც მე ყოველდღიურად ძალიან დიდი რაოდენობით ხვდები. დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო კახეთის გუბერნატორის მოადგილე ზურაბ არსენიშვილი.